საოკუპაციო ჯარი საქართველოს ცენტრალური მაგისტრალიდან 400 მეტრში. ეგრეთ წოდებული საზღვრის გადმოწევის მორიგი ფაქტი, მცოცავი ოკუპაცია გრძელდება. როგორია საქართველოს ხელისუფლების რეაქცია? აბაშიძე კარასინის მორიგი შეხვედრა პრაღაში და კარასინის ხმაურიანი განცხადებები. უნდა შენარჩუნდეს თუ არა ფორმატი. დიდი ოცეულის სამიტი და ტრამპი პუტინის პირველი ოფიციალური შეხვედრა ჰამბურგში. გამართლდა თუ არა ამერიკის პრეზიდენტის დაანონსებული მოლოდინები. დღეს განსაკუთრებულ თვალსაზრისში გიორგი რუხაძესთან ერთად. გიორგი, გრძელდება მცოცავი ოკუპაცია, ახალი საოკუპაციო ბანერი დაამონტაჟეს ოკუპანტებმა სოფელ ბერშუეთში და ამ დროისთვის საერთოდ საქართველოს ცენტრალური მაგისტრალიდან დაახლოებით 400 მეტრში არის რუსეთის ჯარი. რას აკეთებს საქართველოს ხელისუფლება? რამდენად ადეკვატური არის საქართველოს ხელისუფლების რეაქცია ამ ნაბიჯებზე, ამ ცოცავ ოკუპაციაზე და საერთოდ რამდენად თანმიმდევრული არის საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკა ცოცავი ოკუპაციის წინააღმდეგ და საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღსადგენად? ცენტრა არც საკმარისი არ არის და არც თანმიმდევრული არ არის და მე მართალი გითხრათ პოლიტიკას საერთოდ ვერ ვხედავ. იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ რატომღაც სამწუხაროდ მივეჩვიეთ, რომ ეს ჩვეულებრივი მოვლენა გახდა გასული რამდენიმე წლის განმავლობაში და საქართველოს ხელისუფლების მხრიდან ამ ყველაფერზე რეაგირება არის შეშფოთების გამოხატვა, განცხადების გამოხატვა, გაკეთება და ამით მთავრდება. ყველაფერი რეალურად რუსეთი არ იხდის არანაირ ფას იმაში, რასაც აკეთებს. და შესაბამისად ფულისხოთ პოლიტიკურ ფასს. რა თქმა უნდა, გნებავთ პოლიტიკურს, გნებავთ ეკონომიკურს, გნებავთ სხვა ნებისმიერ ფასს, ანუ აქ მთავარია რომ შეკავების პოლიტიკა თუ გვინდა ჩვენ რომ ეს ყველაფერი შევაჩეროთ, ზოგადად ოკუპაციას არ გულისხმობ, გულისხმობ ცოცავ ოკუპაციას, იმიტომ რომ ეს არის რაც ხდება დღეს. თუ გვინდა რომ რუსეთმა ეს პროცესი შეწყვიტოს, ამისათვის საჭიროა რომ თითოეული მეტრი ქართული მიწა მას დაუჯდეს უფრო ძვირი პოლიტიკურად იქნება თუ ფინანსურად, ვიდრე დღეს ეს ხდება და დღეს რეალურად რუსეთს არაფერი არ უჯდება. და ამით რუსეთი გარდა იმისა, რომ ბუნებრივი აქ ტერიტორიის მიტაცებაზეა საუბარი, მთავარი მაინც სხვა რამეა. რუსეთი ამით გზავნილს აკეთებს როგორც საქართველოში, ისევე საქართველოს გარეთ, რომ პირველი, რომ საქართველოს ხელისუფლება უძლურია აი ამ პროცესის წინაშე, მათ არაფრის გაკეთება არ შეუძლიათ და ამით რუსეთი ცდილობს, რომ შეაგუოს როგორც ხელისუფლება, ასევე საზოგადოება სტატუს-კვოს. აი ეს არის საგანგაშო, რომ თუ ჩვენ ცოცავ ოკუპაციას ვერ დაუპირისპირეთ ქმედითი პოლიტიკა და თუ არ გაუძვირეთ რუსეთს ეს თავისი დესტრუქციული ქმედება და თუ არ მივიდა კრემლი იმ დასკვნამდე, რომ ზოგადად ოკუპაცია, ანუ გასაგებია ცალკე საკითხია, აღიარების უკან წაღება ცალკე საკითხია, მაგრამ მას აღარ უნდა უღირდეს მართლა აი ამ ადმინისტრაციული ზოლის გადაწევა, გადმოწევა იმის გამო, რომ იმხელა ისეთი მწვავე რეაგირება უნდა მოყვეს ამას. და სამწუხაროდ არც ხელისუფლების მხრიდან და არც ზოგადად საზოგადოების მხრიდან რეაგირების სიმწვავე არ არის იმ ხარისხის, რა ხარისხიც რუსეთს აფიქრებინებს, რომ ამის კეთება არ ხერხს. მაგალითად მოვიყვან იმას, რომ ეს ამბავი სოფელ ბერშუეთში ახალი, ასე ვთქვათ, ახალი ბანერის დადგმა არ არის ახალი, ანუ რა თქმა უნდა ახალია, მაგრამ არ არის ერთი კვირის ამბავი. ამაზე სხვათაშორის განცხადება გააკეთა ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიამ და მან თქვა, რომ ეს ბანერი ოკუპანტებმა დაამონტაჟეს 19 ივნისს. 19 ივნისიდან გავიდა 3 კვირა. ეს ამბავი გახმაურდა მას შემდეგ, რაც საქართველოს მოქალაქეებს და კონკრეტულად იმ ადამიანებს, ვინ სოფელ ბერშუეთში ცხოვრობენ და მათ შეეზღუდათ თავიანთ მოდელო ჭვავის ყანასთან თუ ქერის ყანასთან წვდომა და შეეშინდა მას, რო უკვე მოსავალს ვეღარ აიღებს, აი ამის შემდეგ გახმაურდა უკვე ეს ყველაფერი. მედიამ გააკეთა რეაქცია და გააკეთა რეაქცია საქართველოს ხელისუფლებამ. აი დღეს მე ვნახე
საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის განცხადება ბატონი ზალგანიანის ისამბობს, რომ აი როგორც კი ეს ამბავი მოხდა მაშინათ თვე მათ აცნობეს შესაბამის ორგანოებს საერთაშორისო დონეზე ამ ყველაფრის შესახებ და ლაპარაკია ეგ რომ 5 ივლისს ასე ვთქვათ ეუთოს შეატყობინეს 6 ივლისს გაეროს და ასე შემდეგ 19 ივნისს მოხდა ეს ამბავი. ანუ და ეს ყველაფერი ეს რეაგირება დაიწყო მას შემდეგ, რაც ეს საკითხი მედიაში გავრცელდა, თქვენ თქვენს არიღოს და ცხელი გახდა. ხო, ეს მიუთითებს იმაზე, რომ საქართველოს ხელისუფლების მხრიდან რეაგირება არის სპონტანური. და ის რეაგირება საერთოდ არაკეთებს თუ ამი ეს თუ ის ვალდებული ერთი და თუ იძულებული არ გახდა რომ შესაბამისი რეაგირება გააკეთოს. ანუ მოდი პირდაპირ ვთქვათ, რომ თუ კი საქართველოს ხელისუფლება დაელოდება რუსეთის მხრიდან დესტრუქციულ ქმედებებს და შემდეგ უკვე სპონტანური სახით დაიწყებს ახლა სხვადასხვა ორგანიზაციებში რაღაც საინფორმაციო ბიულეტენების გზავნას, ეს ნამდვილად ვერ შეაჩერებს და ვერ უშველის რუსეთს. პირიქით, ჩვენი პოლიტიკა უნდა იყოს ბევრად უფრო აქტიური, ვიდრე რუსეთის, წინ ფსრები უნდა იყოს შემაჩერებელი და კიდევ ერთხელ ვამბობ, რუსეთს ყოველი მეტრი მიწის ადმინისტრაციული ზოლის აქეთ გადმოწევა ბევრად ძვირი უნდა დაუჭდეს. საერთოდ რამდენად კონტროლდება ეს ტერიტორიები, იმიტომ რომ როგორც თქვენ აღნიშნეთ, 19 ივნისს მოხდა ეს ფაქტი და მხოლოდ მაშინ აღმოაჩინა ეს შემთხვევა იმ ადამიანმა, რომელიც მივიდა ის თავის ყანაში. ანუ თუ რომელიმე გლეხი არ წავიდა თავის ყანაში და თავისი მიწები არ მოინახულა, შეიძლება ისე გადმოწიონ ბანერი, რომ ჩვენ ვერ ზგავიკოთ ეს ამბავი. იცით რა, მე დარწმუნებული ვარ, რომ ევროკავშირის მონიტორინგის მისია, როგორც კი მან ეს დააფიქსირა, ის აუცილებლად შესაბამისი განცხადებით მიმართავდა საკუთარ მართველობასაც, ბრიუსელსაც და ბუნებრივია საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროსაც აცნობებდა ყველაფრის შესახებ. ახლა ის ძალიან მეამიტურია თუ ვიტყვით, რომ ანუ ვერ გაიგო საქართველოს ხელისუფლებამ. საქართველოს ხელისუფლება იმიცოდა, მაგრამ დუმდა ამის შესახებ. აი ეს არის ყველაზე. იცოდა და დამალა ეს ამბავი. არ შეიძლება რომ არ ცოდნოდა. ანუ თუ არ იცოდა და თუ ევროკავშირის მონიტორინგის მისიის ასე ვთქვათ განცხადებებს და რეპორტებსაც არ კითხულობდა, ეს თლად კიდე დიდი უბედურებაა, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ მათ იცოდნენ ამის შესახებ, უბრალოდ იყვნენ ჩუმად. და რადგან შემდეგ უკვე მედიამ გაახმაურა ეს ყველაფერი და სიჩუმის შენარჩუნება უკვე შეუძლებელი იყო, აი მერე დაიწყეს უკვე რეაგირება. ანუ ეს არის კონტრპროდუქტიული, ეს არ არის პოლიტიკა, ეს არის პოლიტიკის არქონა. და პოლიტიკის არქონის შემთხვევაში მერწმუნეთ აფერაფერს ვერ გააკეთებ ისეთი აგრესორის წინააღმდეგ, როგორიც არის რუსეთი. ახლა ორი სიტყვით შეგვიძლია ვთქვათ ის რა უნდა გაკეთდეს. ხო, მე მიმაჩნია და ამაზე უკვე არასამთავრობო სექტორიც ალაპარაკდა და ოპოზიციის ნაწილიც, რომ ჯერ ერთი შეშროების საბჭო უნდა მოიწვიონ ამ ყველაფერთან მიმართებაში, იმიტომ რომ სწორედ ეს ორგანოა დღევანდელი კონსტიტუციით, რომელსაც ეხება ასეთი საკითხებთან შესახებ მსჯელობა და შესაბამისი ნაბიჯების მომზადება, ეს ერთი. და მეორე, რომ აუცილებელია, რომ ამ ზოგადი პოლიტიკა, რომელიც ამ ხელისუფლებას აქვს და ჩემი აზრით არა, ანუ წამგებიანია, დღითი დღე ჩვენ რუსეთთან მიმართებაში წამგებიან მდგომარეობაში ვდგებით, რაც შეეხება ასე ვთქვათ არგაღიზიანებაზე დაფუძნებული პოლიტიკა ერთის მხრივ და მეორის მხრივ, მე რასაც ვამბობ, რომ თითოული მეტრი მიწარო ძვირი დაუჯინოთ რუსეთს ერთმანეთთან წინააღმდეგობაში მოდის. ხო, ამ შემთხვევაში საქართველო როგორც საერთაშორისო ასპარეზზე, ასევე შიდა მდგომარეობაში ძალიან მწვავე, ძალიან კრიტიკული, ძალიან პრინციპული უნდა იყოს და სწორედ აი ამაზე უნდა აშენდეს შემდეგ უკვე შეკავების პოლიტიკა. და თუ შენი პოლიტიკის საფუძველი არის არგაღიზიანება, კონსტრუქციულობა, რაღაცა ტონის დაწევა, თბილი ურთიერთობა, ეს მთავარ პოლიტიკასთან, რომელიც დღეს საქართველოს ხელისუფლებას აქვს რუსეთთან მიმართებაში, მოდის წინააღმდეგობაში. ანუ ჩემი აზრით, მცოცავ ოკუპაციას ცალკე ასე ვთქვათ, მინი პოლიტიკა უნდა ჰქონდეს საქართველოს ხელისუფლებას, რასაც უპირისპირებს მცოცავ ოკუპაციას. ეს იქნება, კიდევ ერთხელ ამბობ, საერთაშორისო ასპარეზზე აგრესიული დიპლომატია და ყოველ ნაბიჯზე აიგივე აი ამ
აი ამ საკითხის ძალიან ხმამაღლა დაყენება ძალიან სერიოზული პროტესტი. აი მაგალითად მე მიხარია რომ ვარშავაში, როდესაც დონალდ ტრამპი ჩასული იყო, იქ იყო ჩასული ქართველი ჟურნალისტებისა და ექსპერტების რაღაც ჯგუფი, რომელიც კონფერენციაში იღებდა მონაწილეობას და მათ სწორედ იმ ადგილას, სადაც ტრამპი და ანჟეი დუდა ერთმანეთს ხვდებოდნენ, მათ გამართეს მცირე აქცია. ხო, სადაც გააპროტესტეს, ასე ვთქვათ, რუსეთის მხრიდან ცოცავი ოკუპაცია. ეს კარგია. ასეთი ამას ორგანიზებული სახე უნდა მიეცეს. ანუ რუსეთის საელჩო არ უნდა იყოს არც ერთ მნიშვნელოვან ქვეყანაში, სადაც იქ ახლო მახლოს ან ქართული დროშა არ იქნება, ან არაოკუპაციას, ან კვერცხების როლა, ან რაღაცა. აუცილებლად ეს ამბავი უნდა გააქტიურდეს. ეს რაც შეეხება საზოგადოებრივ აქტივობას, მაგრამ თქვათ, იგივე საერთაშორისო ასპარეზზე რამდენად აქტიურობს საქართველოს ხელისუფლება? ახლა მაგალითად შედგა აბაშიძე კარასინის შეხვედრა პრაღაში, სადაც კარასინმა შეხვედრის შემდეგ განაცხადა, რომ დიახაც უნდა იყოს გამყოფი ზოლი, საზღვარი უნდა იყოს საქართველოსა და სამხრეთ ოსეთს შორის. რა თქმა უნდა, დანარჩენ საკითხებზე მან თქვა, რომ არ ისაუბრებდა და ვისაუბრებ ჟენევაში ამ საკითხებზე. თუმცა რამდენად მოსალოდნელია, რომ იგივე იმ ჟენევის ფორმატში რამეს ძალიან რადიკალურად და კრიტიკულად დააყენებს საქართველოს ხელისუფლება, თუ გავითვალისწინებთ აი იმ რეაქციას, რაც ჰქონდა ახლა ბანერის ამ მორიგ გადმოწევაზე. ანუ რა, რაც შეეხება აბაშიძე კარასინის შეხვედრას, გასაგებია, რომ ეს შეხვედრა თავის ფორმატით საერთოდ არ მოიცავს ამ საკითხებს, უშიშროების საკითხებს და ასევე მესმის აბაშიძის პოზიცია, რომ მიუხედავად ამისა, მან დააფიქსირა ოფიციალური თბილისის პოზიცია ამ ყველაფერთან მიმართებაში და არც ის მიკვირს, რომ კარასინი ამბობს, რომ აქ გამყოფი ზოლი კი არა, საზღვარი უნდა იყოს. იქიდან გამომდინარე, რომ რუსეთმა აღიარა ეს ტერიტორიები დამოუკიდებელ სახელმწიფოებად და ბუნებრივი ასე ილაპარაკებს. მაგრამ ამ ტიპის შეხვედრებზე ამ საკითხის დაყენება არანაირ განსხვავებას არ მოგცემს. იქიდან გამომდინარე, რომ სამწუხარო, აი მაგალითად რაღაცა იგივე, როდესაც ტრამპი ორი დღის წინ იყო ვარშავაში, მან გამოსვლისას გააკრიტიკა რუსეთის დესტრუქციული ქმედებები, ხომ? და აი ახსენა მან უკრაინა, ახსენა სირია, ახსენა სხვა ქვეყნები. საქართველოს მას არ უხსენებია. პუტინისა და ტრამპის შეხვედრა შედგა, იქ ისაუბრეს უკრაინის საკითხზე, სირიის საკითხზე, სხვა საკითხებზე. არ უსაუბრიათ საქართველოს საკითხზე. თუ პირველი პირების დონეზე არ ავიდა ეს საკითხი, თუ საქართველოს პირველი პირები არ ჩაერთვნენ აი ამ მცოცავი ოკუპაციის წინააღმდეგ ბრძოლაში, აქტიურად იგივე საერთაშორისო საზოგადოებაში, მერწმუნეთ აბაშიძე კარასინის დონეზე რანაირთაც არ უნდა წვავე იყოს ბატონი აბაშიძე, ეს არანაირ განსხვავებას არ მოგცემს. მე გეტყვით, აქ იცით როგორი, ანუ საქართველოს ისეთ პოზაშია, თითქოს მას რაღაც ხელს აჭრიან და საქართველოს ამ შემთხვევაში არ იმჩნევს, რომ არა, სულაც არ უტკივა. თუ კი საქართველოს ეს ტკივილი არ შეიმჩნია, თუ კი პირველმა პირმა რაღაც პროტოკოლურ ნაბიჯებს არ გადააბიჯა, მერწმუნეთ, რომ აი როდესაც საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე ამბობს, რომ აი ჩვენ გავაკეთეთ ყველაფერი, რასაც აი ამ შემთხვევაში ტიპიურად ითვალისწინებს პროტოკოლი. ეს არ არის საკმარისი. ეს არ არის ჩვეულებრივი საკითხი, რომელიც დგას ყოველდღიურად საერთაშორისო პოლიტიკის ჩვეულებრივ დღესასწაულში. ეს არის არაჩვეულებრივი საკითხი და შესაბამისად, აი ამ საკითხის წამოწევა თუ გვინდა, ჩვენ არატიპიურად უნდა ვიმოქმედოთ. უნდა აიღოს პრემიერ-მინისტრმა ტელეფონი და უნდა დაურეკოს თავის კოლეგას გერმანიაში, საფრანგეთში, სხვაგან და უნდა სთხოვოს და უნდა მოსთხოვოს რეაგირება. სწორედ აი ამაშია დიდი პოლიტიკა და სწორედ ამაში ვლინდება პოლიტიკური გავლენა მეგობრები, რომ თუ კი საქართველოს ლიდერს უნდა რომ იყოს გავლენიანი ადამიანი, მას უნდა ჰქონდეს იმის შესაძლებლობა, რომ არაფორმალურ დონეზე სთხოვოს სოფლიო ლიდერებს რაღაცეები. ანუ ჩვენ ამას ვერ ხედავთ, რა ქვია, ხელისუფლების ასეთი პასიურობა. აი გეტყვით, ახლა პრემიერ-მინისტრის განცხადებები არის ამ შემთხვევაში, ამ საკითხზე არის ძალიან პასიური. პარლამენტის თავმჯდომარე საერთოდ ამბობს, რომ აი საერთოდ თქვენ
პრემიერ პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებები თუ მოგისმენიათ გასული აქვს სამი თვის განმავლობაში მცოცავ ოკუპაციასთან მიმართებით. მეცაც გეტყვით იმ მინისტრმა, რომელსაც პირადად ეხება დევნილების საკითხი, ხომ? ის ამბობს, რომ ეს საერთოდ ოკუპაცია არ არის. სამარცხვინო განცხადებები იყო გუშინ ბატონი მინისტრის და აი ამ გზით თუ იარა საქართველოს ხელისუფლებამ, ამით ის ერთადერთ რამეს ადასტურებს. ის ადასტურებს იმას, რომ მას არ ძალუც აი ამ პრობლემის ლოკალურ დონეზე მოგვარება, რომ ის უნდა თუ არ უნდა ეგუება ამ პრობლემას და ის თესავს უიმედობას ქართულ საზოგადოებაში. და სხვათაშორის ძალიან არმსიამოვნებს, როდესაც საქართველოს ხელისუფლების მაღალჩინოსნების მხრიდან ისმის ესეთი განცხადებები, რომ ანუ იცით რა, ახლა რა ვქნათ, ვერ გავიგე, ახლა ომი დავიწყოთ? ომი დავიწყოთ ზე არ არის, ხა ისეთი დაღლილი სახეებით აკეთებენ განცხადებას, თითქოს ის ადამიანი იყოს დამნაშავე, რომელმაც ამ შემთხვევაში ზარალი მიიღო. ადმინისტრაციულ ზოლში ცხოვრობს ყოველდღიურად შიში, სიცოცხლის ხელყოფის, ასე ვთქვათ, საფრთხის ქვეშ არის მუდმივ რეჟიმში, მას ართმევენ საკუთარ ქონებას და ასე ვთქვათ, რა მნიშვნელობა აქვს, ხა ყანა იქნება ის თუ სხვა. საკუთარ მიწის ნაკვეთში ეზღუდება საქმიანობა ადამიანს. ეს არის დანაშაული, ჩვეულებრივი სისხლის სამართლის დანაშაული და ამაზე საქართველოს ხელისუფლება რეაგირებას ვერ აკეთებს. და როდესაც მას ეუბნებიან, რომ რამე გააკეთე, ის ამბობს, რომ მე რა ვქნა. ხო, იგივე პრინციპით მე რო ჩემს მეზობელს მიწის ნაკვეთთან წვდომა შეუზღუდო, მე ამით დანაშაულს ჩავდივარ და პოლიციას რეაგირება იქნება, მე დამიჭერენ, დამაკავებენ ან დამაჯარიმებენ არ არის. შესაბამისად, როდესაც იგივე საკეთებს სეპარატისტი და ამაზე არ რეაგირებს საქართველოს ხელისუფლება, არ რეაგირებს პოლიცია, ამაზე არ მიდის სასამართლო, ეს საქმე არ მიდის სასამართლოში. აქ უკვე პრობლემა ჩნდება ჯერ ერთი კანონის, ასე ვთქვათ, სელექტიური აღსრულების და მეორე უიმედობის. ანუ აქ საქართველოს ხელისუფლება მინიმუმ ის მაინც უნდა გააკეთოს, რომ სადაც შესაძლებელია, რომ ეს ყველაფერი ჩასვას კანონის ჩარჩოებში, იქ მაინც უნდა ჩასვას. ნუ მინიმუმ საქმე მაინც უნდა აღიძრას, ხო? სასამართლომ მაინც უნდა განიხილოს იმ კონკრეტულად ადამიანის საქმე, რომელსაც წაართვეს საკუთარი ქონება. ხო? ანუ როდესაც ამას გვერდს აულიშენ, ხო, იმაზე საუბარი მე რო აი რაღაცას ვაკეთებ, არა, იმიტომ რომ ეს მე წესავს უიმედობას, ეს აჩვენებს. სხვათაშორის ეს არის სიგნალი საქართველოს მოსახლეობისთვისაც, რომ ისინი დაცულები არ არიან. საქართველოს ხელისუფლებას არ შესწევს ძალა, რომ ისინი დაიცვას. და ეს არის გზავნილი საერთაშორისო საზოგადოებისთვისაც, ანუ იგივე რუსეთისთვის, რომ მათი ქმედებები ყველა შემთხვევაში დაუსჯელი დარჩება. რა მნიშვნელობა აქვს, ანუ საქართველო მინიმუმ სიმბოლურად მაინც უნდა დასაჯოს სიტყვაზე რუსეთი აი ამ ქმედებებისთვის, ხო? ან ნუ ამაზე ხა ცალკე გადაცემა დაჭირდება ალბათ ამაზე საუბარს, თუ რა შეიძლება გააკეთოს რეალურად საქართველოს იგივე აგრესიული დიპლომატიის ხაზით და ბევრი რამის გაკეთება შეიძლება დაწყებული ასე ვთქვათ, ყველა დონეზე რუსეთის დელეგაციების წინააღმდეგ გადადგმული ნაბიჯებით, შესაძლებელია ეკონომიკური თვალსაზრისით დაიწყოს საქართველოს სახელმწიფო ფიქრი, რა შეზღუდვები შეიძლება დაუწესოს მოსკოვს აი ასეთი ქმედებების საპირწონედ. შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ იცი რა, ამით ხომ დიდად არ დაზარალდება რუსეთი, დიდად დაზარალდება თუ არ დაზარალდება, ამას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს. მნიშვნელობა აქვს იმას, რომ საქართველო პასუხობს აგრესიულ ქმედებას. თუ კი აი ასეთი აქტი არ იქნება საქართველოს მხრიდან, საერთოდ ჩამოიშლება ეს ასე ვთქვათ შეკავების პოლიტიკა, რომელიც კიდევ ერთხელ ვამბობ, საერთოდ არ არსებობს, ხო? ასევე იგივე საერთაშორისო დონეზე სანქციების დაწესების საკითხი, რომელიც არ არის მარტივი საკითხი, მაგრამ ამისთვის უნდა იბრძოლოს საქართველომ. ის ასევე წინა გადაცემაში ვისაუბრეთ, ბოლომდე არ არის შეერთებული უკრაინას ში რუსეთის ქმედებების გამო დაწესებულ სანქციებს და აქაც უფრო თამამი უნდა იყოს საქართველო, ხო? ანუ საქართველოს ჭირდება ძლიერი მოკავშირე, როგორც თქვენ აღნიშნეთ, რომ დაიცვას თავისი მოსახლეობა, განსაკუთრებით აი ამ ოკუპაციის ზოლში მცხოვრები მოსახლეობა და უკვე ოკუპაციის ოკუპირებულ ტერიტორიაზე მცხოვრები მოსახლეობა. აი თქვენ აღნიშნეთ, რომ პუტინი ტრამპის შეხვედრის დროს, რომელსაც თელესოფლიო ელოდებოდა, არ დაისვა საქართველოს საკითხი, იქ განიხილებოდა უკრაინის საკითხი, სირიის კონფლიქტის საკითხი. რამდენად რეალური იყო ის, რომ რამდენად შესაძლებელი იყო, რომ იგივე თქვა საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციის საკითხი ყოფილიყო განხილვის თემა თუ არა, თქვა ყოფილიყო ნახსენების საუბარში ეს საკითხი? იცით რა, მე არ ველოდი ამას და არ ელოდა რეალურად არავინ.
ალბათ ხო იქიდან გამომდინარე რომ გასული 4 წელია საქართველოს პოლიტიკა არის სწორედ ის რომ საქართველოს საკითხი ოკუპაციის საკითხი არ იყოს ნახსენები ამ ტიპის შეხვედრებზე რომ რუსეთი არ გაღიზიანდეს რომ საერთაშორისო ასპარეზზე საქართველო მხოლოდ საკუთარ საკითხებზე ასე ვთქვათ ისაუბროს და არ წავიდეს ანუ რუსეთის წინააღმდეგ რეალურად აი ამან გამოიღო შედეგი. მე იმას არ ვამბობ რომ იქ სიტყვაზე ამერიკის კონგრესმა მიიღო ძალიან კარგი კანონი იგივე ოკუპაციის შესახებ და რითაც იგი ფინანსურად ჯის იმ ქვეყნებს რომლებიც აღიარებენ ასე ვთქვათ არაღიარებულ რესპუბლიკებს იქ სხვა წარაგე გაეროს რეზოლუციაში მეტი მხარდამჭერი მოიპოვეთ. ეს კარგია. არაობიექტური ვიქნები ეს რო არ აღნიშნო, ხო? მაგრამ ის რომ პირველი პირების დონეზე ეს საკითხი აღარ არის დღის წესრიგში, რომ საქართველოს ხელისუფლება არ მუშაობს აი ამ საკითხის მაღალ დონეზე წამოსაწევად, ხო, ეს ფაქტია, იქიდან გამომდინარე, რომ თავისით ვერ მოხდება აი ამ საკითხების მაღალ დონეზე წამოწევა. მოხდება ეს თავისთავად მაშინ, როდესაც საქართველო გაამწვავებს თავის ნაბიჯებს და თავის ტონს რუსეთთან მიმართებაში. თუ ეს არ იქნება ცხელი, ის ვერ მოხდება ასე ვთქვათ მაღალი პოლიტიკის დღის წესრიგში. ანუ საქართველოს ლიდერების ამოცანა უნდა იყოს ამ შემთხვევაში, რომ ისინი პრინციპულად შეხვდნენ აი ესეთ ნაბიჯებს, ქმედებას ქმედებით უპასუხონ, შემდეგ ეს ყველაფერი უკვე მიიტანონ მაღალ პოლიტიკაში თავიანთ კოლეგებთან. მათ შორის არაფორმალური დიალოგის გზით, რომელსაც მე ვერ ვხედავ საერთოდ. არაფორმალური დიალოგი პოლიტიკის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილია და რეალურად საქართველო ამ იარაღს საერთოდ აღარ იყენებს. იქ ბაქოჯეიჰანის ნავთობსადენის ნაწილზეა საუბარი, რომელიც მოყოლილია ოკუპირებულ ტერიტორიაზე. კიდევ მეორე გადის სატრანზიტო გზა არის და მსოფლიო ერთები მოძრაობს ამ გზაზე. ბუნებრივია, რუსეთს როცა დაჭირდება შეუძლია ამით მანიპულირება და საქართველოს არაფერს არ აკეთებს ამისთვის. წინ სწრებად მაინც რომ რამე გააკეთოს, რომ მსგავსი რაღაცა თავიდან აიცილოს, ხო? მე ძალიან იმედ გაცრუებული ვარ იქიდან გამომდინარე, რომ საქართველოს ხელისუფლება აი ამ ყველაფერს უყურებს როგორც ჩვეულებრივ რამეს, რეაგირებს ძალიან ჩვეულებრივად, პროტოკოლურად, არ ემოცია არ ჩანს აშკარად, ანუ ვერ გძნობ რომ ეს ტკივა საქართველოს. როდესაც გინდა რომ შენი გულისთვის იბრძოლონ სხვა ადამიანებმა, მინიმუმ ის მაინც უნდა აჩვენო რომ პირველი დარტყმის მისაღებად შენ ხარ მზად და ყველაზე მეტი ზარალის მისაღებად შენ თვითონ ხარ მზად და საქართველოს ეხა გასული 4 წელია იმალება და ხა რატო ველით რომ საქართველოს მეტად დაიზარალებენ თავს ჩვენი მეგობრები, იმიტომ რომ საქართველოს უშველონ, როდესაც თვითონ საქართველო არის ასე ვთქვათ ჩირკში მიმალული, აი ეს სერიოზული პრობლემაა და პოლიტიკის პრობლემაა. ანუ თუ ამ პოლიტიკას ჩვენ გავაგრძელებთ, კიდევ ანუ ცოცავ ოკუპაციასაც მივიღებთ და სხვა დანარჩენ რაღაცებსაც, იმიტომ რომ ცოცავი ოკუპაცია გაუვა რუსეთს, სხვა ნაბიჯ დესტრუქციულ ნაბიჯზე გადადგავს. იმიტომ რომ იცის რომ რეალურად ჩვენ იქ ვერაფერს ვერ უპირისპირებთ. თუ ვინმეს გონია რომ რუსეთი აქ 200 მეტრს ან 500 მეტრს გვედავება, ძალიან ცდება. რუსეთი სახელმწიფოებრიობას გვედავება. რუსეთი გვედავება ყველაფერ იმას, რაც ჩვენ აქამდე მივახციეთ და თუ ვინმეს გონია რომ თუ ჩვენ გავჩუმდებით და ასე ვთქვათ მივცემთ რუსეთს იმის საშუალებას და გააკეთოს რასაც ის აკეთებს და ის აკეთებს იმას, რომ მან აჩვენოს საქართველოს, რომ ის უძლურია და რუსეთი აკეთებს იმას, რომ შეაგუოს საქართველოს და სამეზობლოს და ყველა ახალ რეალობას, ხო, თუ აი ამის საშუალება მივეცით, დავკარგავთ ყველაფერს, თუ ჩვენ ვერ მოახერხეთ აი ამ ნაბიჯ-ნაბიჯ ასე ვთქვათ მწოცავი ოკუპაციის შეჩერება. იმიტომ რომ ეს შეჭამს ყველაფერს და მათ შორის შეჭამს ერის ღირსებას, რომელიც ესე მარტივად აღარ აღდგება. რა შეიძლება პრინციპულ პოზიციას რუსეთთან დაკავშირებით, პუტინი ტრამპის შეხვედრა გამართა ჰამბურგში, ამაზე საკმაოდ დიდხანს იყო საუბარი, შედგებოდა თუ არა ოფიციალური შეხვედრა ორი ქვეყნის ლიდერ შორის, ბოლოს მაინც შეთანხმდნენ ოფიციალურ შეხვედრაზე. რატომ შეთანხმდნენ ისინი აი ამ ფორმატზე, ოფიციალური შეხვედრის ფორმატზე და ვთქვათ, რამდენად მწვავედ დააყენა ტრამპმა საკითხები პუტინის წინაშე? ეს არის მინიმალისტური ფორმატი. შეხვედრაზე წარმოდგენილი იყვნენ თავად პრეზიდენტები, საგარეო საქმეთა მინისტრები და თითო-თითო თარჯიმანი. ანუ
ჩათვალეთ, რომ ინფორმაციის გამომტანი ძალიან ცოტაა. აქედან შეხვედრა ბუნებრივია, იყო დახურული და ყველა შეხვედრა დახურულია ხოლმე ამასეთ შემთხვევაში, მაგრამ აღსანიშნავია ის, რომ შეხვედრის შემდეგ არისო ტრადიციული პრესკონფერენცია. რაც იყო სიგნალი იმისა, რომ ასე ვთქვათ, დახურულ კარს ვიღმა, რაზეც ვისაუბრეთ, ეს დარჩება ჩვენთან. მიზეზი რატომაც და მე მიმაჩნია, რომ ეს ყველაფერი მაინც ამერიკული მხარის იდეა იყო, იქიდან გამომდინარე, რომ ფორმატზე საუბარიც და შეთავაზებაც უმეტეს შემთხვევაში და ამ შემთხვევაში მოდიოდა ამერიკის მხრიდან, იყო ის, რომ რეალურად ამერიკა და ამერიკული მხარე ცდილობდა, რომ ეს შეხვედრა რაც შეიძლება მედიისგან ნაკლი ყურადღების გარეშე გადაეტარებინა, იქიდან გამომდინარე, რომ ტრამპი ამ შეხვედრის წინ არ იყო უპირატეს მდგომარეობაში. პირველი იმის გამო, რომ მანამდე განცხადებებში ჩემი აზრით ტრამპმა დაუშვა რაღაც შეცდომები, მან დე ფაქტო აღიარა რუსეთის მონაწილეობა არჩევნებში და შემდეგ ბუნებრივია ამერიკის არჩევნებში 2016-ში ჩარევოდა ზემოქმედება. როდესაც მან პრეზიდენტი ობამა გააკრიტიკა და თქვა, რომ მან აი ამ ჩარევის პასუხად ვერაფერი გააკეთა, ამ განცხადებით თავი ჩაიყენა იმ მდგომარეობაში, რომ უკვე ის არის იძულებული რაღაც გააკეთოს და ამის შემდეგ ის ხდება რუსეთის პრეზიდენტი და ამ საკითხის არ წამოწევა, წვავეთ. იქნებოდა ძალიან სერიოზული, ასე ვთქვათ, ჩავარდნა მისი მხრიდან და ამაზე ბუნებრივია ისაუბრებდა მასმედია და ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში წამგებიანი იქნებოდა ამერიკის შეერთებული შტატებისთვის. ეს ერთი. მეორე, ბუნებრივია ტრამპმა აჩვენა შეხვედრამდე ის, რომ ის შეტევაზე მიდიოდა, რადგანაც შეხვედრამდე ორი დღით ადრე ის იყო ვარშავაში, სადაც გამართა სამი ზღვის ქვეყნების სამიტი. საუბარი იყო შავი ზღვის, ხმელთაშუა ზღვისა და ბალტიის ზღვის ქვეყნების შეხვედრაზე. ძირითადად საქართველო ტრადიციულად ამ შეხვედრაში არ მონაწილეობს ხოლმე საქართველო, მაგრამ ჩემი აზრით საქართველოს წარმომადგენელი რო ყოფილიყო, არ ცუდი არ იქნებოდა. იქიდან გამომდინარე, რომ ეს შეხვედრა არის ცენტრალური და აღმოსავლეთ ევროპის ლიდერების შეხვედრა, ბუნებრივია იქიდან გამომდინარეც, რომ ტრამპი იქ იყო, კარგი იქნებოდა საქართველოს მხრიდან აქტიურობა, მაგრამ ამაზე ხა აქცენტს არ ვაკეთებ, სხვა რამეს ვამბობ, რომ ვარშავაში გამოსვლისას დონალდ ტრამპმა, ასე ვთქვათ, გაასწორა შეცდომები, რომელიც მან მანამდე დაუშვა ბრიუსელში ვიზიტისას და როდესაც ის ნატოს შეხვედრაზე იყო, სამიტზე იყო, მან ღიად არ დაუჭირა მხარი მეხუთე მუხლს. ამ შემთხვევაში ტრამპი იყო ძალიან პირდაპირი, მან თქვა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები არა მხოლოდ სიტყვით, არამედ საქმით უჭერს ნატოს მეხუთე მუხლს მხარს და ამის მაგალითია ის ამერიკული შენაერთები, რომლებიც პოლონეთში დგანან და რომელიც აღმოსავლეთ ევროპაში დგანან. მან ასევე მწვავედ გააკრიტიკა რუსეთის ქმედებები უკრაინაში, დესტრუქციული უწოდა უკრაინასა და სირიაში და ასევე მოუწოდა შემდეგ უკვე მოსკოვს, რომ საერთაშორისო ტერორიზმს ერთიანი ძალებით ებრძოლონ და ასე ვთქვათ, ჩრდილო კორეასთან მიმართებაში რუსეთმა მხარი დაუჭიროს აი ამ, მოდი ვთქვათ, შეკავების პოლიტიკას, ბირთული პროგრამის, ხო? აი ამ მწავე განცხადებების მერე, პოლონეთში გაკეთებული მწავე განცხადებების მერე, იქნებოდა თუ არა, იყო თუ არა უბრალოდ ტრამპი კიდე უფრო შემტევი რუსეთის მიმართ? თირა, იყო თუ არისო შემტევი, რა მოხდა დახულ კარს მიღმა, ჩვენ არ ვიცით. თუმცა ტრამპის ეს განცხადება აი ამის მანიშნებელი იყო. მან რუსეთსაც აჩვენა, პუტინსაც დაანახა და მსოფლიოსაც დაანახა, რომ იცი რა, მე მივდივარ შეტევაზე. აი ეს შეხვედრა იქნება ჩემი შეხვედრა. ხო? რეალურად რა მოხდა დახურულ კარს მიღმა, მით უმეტეს იმის ჩათვლით, რომ ჩვენ ამბის გამომტანი ბევრი არ გვყავს და პლუს ამას არ მოყვა შესაბამისი ტრადიციული პრესკონფერენცია, ნუ ცოტა ვიცით, ხო? ჩვენ ვიცით, რომ უკრაინაზე ისაუბრეს, სირიის საკითხზე ისაუბრეს, საუბარი შეეხო ჩრდილო კორეის ბირთულ პროგრამას, სხვა დანარჩენ საკითხებს ბუნებრივია, რუსეთ-ამერიკის ორ ხრივ ურთიერთობებს. იცით რა, ალბათ აუცილებლად ისაუბრებდნენ რუსეთის მხრიდან ამერიკის შეერთებული შტატების არჩევნებში ჩარევაზე, თუმცა ამაზე ბუნებრივია ღიად არც ერთი მხარე არ გააკეთებს კომენტარს. ეს ჩვეულებრივი რამეა, ხო?
მაგა ანუ მიუხედავად აი ამ ყველაფრისა, ხო, ჩვენ რეალურად ძალიან ძირი ინფორმაცია გვაქვს, ხო, თუ რა მოხდა, რამდენად შემტევი იყო ტრამპი პუტინთან მიმართებაში, მისი ხასიათიდან გამომდინარე, უნდა ყოფილიყო ალბათ შემტევი, მან ეს დაანონსა კიდევაც, მაგრამ მე ჩვენ არ ვიცით. ხო, ამას გამოაჩენს შემდეგ უკვე ამ ქვეყნების ქმედებები, იგივე სირიასა თუ უკრაინაში თუ სხვაგან. კიდევ ერთხელ ძალიან სამწუხაროა, რომ საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკის შედეგად აი ამ რაც ხელისუფლება შეიცვალა, რეალურად ჩვენ შედეგად მივიღეთ, რომ არც ერთი მაღალი დონის შეხვედრაზე საქართველოს საკითხები, ოკუპაციის საკითხები არ ფიგურირებს. პუტინი შეხვდა ბევრ მსოფლიო ლიდერს გასული 6 თვის განმავლობაში, ტრამპიც შეხვდა არაერთ ლიდერს, თუმცა იქ საქართველოს საერთოდ არ ხსენებულა და ეს კარგი არ არის ნამდვილად, მე მგონი ილუზია. ამ ხელისუფლების აღარც ერთ წევრს აღარ აქვს, რომ რუსეთთან მიმართებაში თუ ჩვენ ვიქნებით რაღაც დამთმობები, ეს რაიმე ფორმით გავლენას მოახდენს რუსეთის პოლიტიკაზე და რუსეთი ასე ვთქვათ დადებითი ნაბიჯებით გვიპასუხებს ოკუპაციასთან მიმართებაში.